უპროცედო კრედიტები იქნება დაახლოებით 4 წლის განმავლობაში თავარია სოფლის მეურნეობისთვის და სოფლის ხალხისთვის ძირითადად და იქნება სასუქებზე ნერგებზე თუნ ტექნიკა რაც უნდა რამაც უნდა დახნას ეს იქნება უფასოდ უფასოდ იქნება ამახსენ პირდები ჩვენ და ნამდვილად გავაკეთეთ ჩვენ რასაც ვიზახით აუცილებლად გავაკეთეთ თქვენ რამე შეგეთყოთ 8 წლის განმავლობაში რამე შეგეთყოთ არაფერი შეგეთყოთ უკან წავიდეთ და ის არაფერი გაუკეთებია აი ქარელი სარფიერ გაუკეთებია აი მძლავრი გავდივა ხანდახან შევდივა 10 ჯერ 10 ჯერ რო გაკეთდება რატო არ აკეთდება ნიესმენტი უშურა პროკაცია თუთვის პენსია გამოვიტანე რომ მეყიდა სატელიტი ოთხ თუ ესე იგი დააყერებ სატელიტი დახმარება მოხდა იმას მოიხსენე მეოთხარი მოიხსენე და წაიღეთ თქვენი იყოს მეძგი და წესი რაბავს მოიწავიდე ტელევიზორში დავაყენე მაინც დავაყენე ეს და ვიყიდე დიდი მადლობა შეხვედრისთვის დღევანდელი ბრძოლა არის გადამწყვეტი ბრძოლა და ჩვენ ამ ბრძოლას მივიყვანთ ბოლომდე მივიყვანთ აუცილებლად და დავასრულებთ ისე როგორც ჩვენ გვინდა იმიტომ რომ არის პროგრამა რომელიც დაეხმარება მთელ მოსახლეობას ჯერ საქართველოს დაეხმარება და ეს არის გადარჩენის ალბათ მესე ვიტყვი და არ შემწყება ბოლო შანსი მე ბოლომდე მივიყვან ამ საქმეს რაც არის გაჟღერებული და რასაც გვიდება ეს ფლიანად ეს ჩვენი კოალიცია დღეს გადამწყვეტი მომენტია გადამწყვეტი და ჩვენ უნდა თქვა ჩვენი სიტყვა მომავლის შემედი მაქვს